27 ნოემბერს სასტუმრო ქორთიარდ მერიოტში გაეროს ქალთა ორგანიზაციამ დევნილი და ეთნიკური უმცირესობების ქალთა სამართლებრივი საჭიროების შესახებ კვლევის პრეზენტაცია გამართა. ღონისძიებას არასამთავრობო სექტორთან ერთად ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. კვლევა მაჩვენა, რომ დევნილ და უმცირესობის წარმომადგენელ ქალებს დიდი პრობლემები აქვთ. ეს პრობლემები ეხება ქონებრივ დავებს, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობას თუ იურიდიულ ასპექტებს. აქ იმისთვის შევიკრიბეთ, რომ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ აღნიშნულ გამოწვევებს. უნდა არსებობდეს იურიდიული სერვისები, რომლებიც ამ ქალებს დახმარებას გაუწევს. პროექტი 5 წელია მიმდინარეობს და ამ პერიოდის მანძილზე ყოველწლიურად იზრდებოდა მომართვიანობა. ვსურს, რომ გაეროს დახმარების გარეშე სახელმწიფომ ახლა თავადვე შეძლოს იმავეს გაკეთება. შეხვედრას სოზარ, სუბარის მოადგილე გრიგოლ, გიორგაძეც ესწრებოდა. მან ჟურნალისტებთან საუბარში კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი სახელმწიფოს მზადყოფნას არსებული პრობლემების მოგვარების პროცესში. ყველა მაჩვენა თუ რაოდენ საჭირო არის ესეთი მუშაობა მოწყობინასთან და ჩვენ ყველანაირად ზარდვართ ხარდაუჭერ თანხმების გაფორცებას და ჩვენი სამინისტროს გეგმებში ყოველთვის გათვალისწინებული გენდერული საკითხები სამხედრო გეგმაში მოყვება გაწევრიანება ჩვენი პასუხისმგებლობები და აქტიურად ვაპირებთ რომ გავავრცელოთ ეს მიმართულება სამინისტროს მუშაობის წარმოში. პროექტის განხორციელებისას გაეროს ერთ-ერთი პარტნიორი ქალთა საინფორმაციო ცენტრიც იყო. ორგანიზაციამ პროექტის ფარგლებში რიგი სამუშაოები გასწია. კვლევისათვის დაახლოებით 500-მდე დევნილი და ესნიკური უმცირესობის 200-მდე წარმომადგენელი ქალი გამოიკითხა. გამოვლენილი პრობლემები ძირითადად ეხებოდა სოციალურ საკითხებს, ჯანდაცვის პრობლემების განათლებაზე ხელმისაწვდომობას, თუმცა ძალიან ხშირი იყო ასევე სამართლებრივი საკითხები, კონკრეტულად კი ის, რომ იძულებით გადაადგილებოდა ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელ ქალებს, არ ჰქონდათ სათანადო ხელმისაწვდომობა სამართლებრივ სერვისებზე. ამ კუთხით ჩვენივე პარტნიორ ორგანიზაციის, გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ დაარსებული იურიდიული კლინიკის იურისტები ძალიან გვეხმარებოდნენ. ისინი აქტიურად უწევდნენ მხარდაჭერას ბენეფიციარებს. კვლევა სოციალური კვლევებისა და ანალიზის ინსტიტუტმა გორში, რუსთავში, ზუგდიდსა და ქუთაისში განახორციელა. პრეზენტაცია და შემდგომ დისკუსია დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა. შეხვედრის მონაწილეები მიიჩნევენ, რომ აღნიშნული მონაცემი პრობლემის მოგვარებაში მნიშვნელოვან როლს ითამაშებს.